გურჯაანი ბაკურციხის შემოვლითი გზა შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის ახმეტ და თელავი ბაკურციხის გზას დააკავშირებს საერთაშორისო მნიშვნელობის თბილისი ბაკურციხე ლაგოდეხის გზასთან და გურჯაანი ბაკურციხის მიმართულებით მოძრავ ავტოტრანსპორტს. საჭიროების გარეშე აღარ მოუწევს გავლა გურჯაანის მუნიციპალიტეტის ქალაქ გურჯაანის და მჭიდროდ დასახლებული სოფლების ბაკურციხე, კოლაგი, ძირკოკი, ჭანდარი, ვეჯინი და ჩუმლაყი. Აღნიშნული მონაკვეთი არის 15 კილომეტრიანი მონაკვეთი, საიდანაც უკვე დამთავრებულია 12 კილომეტრი გზა, ხოლო დარჩენილია 3 კილომეტრი ნახევარი, რომლის დასრულება დაგეგმილი არის მაისის ბოლომდე. მთლიანი ღირებულება აღნიშნული პროექტის არის 38 მილიონი და შემდეგში იქნება უკვე ეს გზა საფრთხო, ყველანაირად აღჭურვილი და ყველანაირად ხელმისაწვდომი ადგილობრივი მოსახლეობისთვის. აღნიშნული მონაკვეთი სრულიად ცილდება ქალაქ გურჯაანის ტერიტორიაზე და ის სატრანსპორტო ნაკადები, რომელიც გადაადგილდებოდა გურჯაანის ტერიტორიაზე, უკვე გურჯაანის შემოვლით გზაზე გადაინაცვლებს. და ეს ეკოლოგიურადაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი იქნება, როგორც გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის, ასევე ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ამ დროისთვის მიწის სამუშაოები, კომუნიკაციების გადატანა და გზის სავალი ნაწილის შემოფარგლა ხორციელდება. Შემდა ხუთი თავიდან ბოლომდე, თუმცა ძირითადად სამუშაოები იყო მიწის სამუშაოები. ამ პროექტმა საკმაოდ დადებითი გავლენა იქონია რეგიონზე, რადგანაც მშენებლობის დროს მაშინაც გარემოს დაცვის სამინისტროსთან მოხდა საკმაოდ ერთობლივი სამუშაოს ჩატარება. მოიხსენიათ, კახეთი არის ხვარცობული ხევით ეგეთი მჭარბი მასალით და შეიძლება ითქვას ბევრი ხევი, რომელიც ამ რეგიონში არსებობს, ამ რელებსი არსებობს, ამოიწმინდა ჩვენს მიერ, გამოვიყენეთ. Რა თქმა უნდა, ეს ლიცენზიის აღებით გამოვიყენეთ გზის მშენებლობაში და შეიძლება ითქვას გზის აშენება მოუქცა საკმაოდ პოზიტივი, როგორც გზის მშენებლობაში, ესევე ვარცობლის ხევის რელებს ამოწმენდა, შეიძლება საკმაოდ ბევრი ათობით ჰექტარი მიწა გადარჩა და ნაპირდაცვა გაკეთდა აი ამ გზის პროექტის ფარგლებში. პროექტის დასრულების შემდეგ გამოჯობესდება ახმეტ და თელავი ბაკურციხის გზის გურჯაანის შემოვლითით 15.5 კილომეტრიანი მონაკვეთის უსაფრთხოება და ხარისხი. მნიშვნელოვნად შემცირდება მგზავრობის დრო და ხარჯები. Магистрали მშენებლობა გურჯაანის მუნიციპალიტეტისთვის, ანუ მეღვინეობის მუნიციპალიტეტისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან იცით, რომ მთელი კახეთის გაშტოება აქედან ხდება და მაგისტრალი დააჩქარებს ვიზიტურების მოყვანას ჩვენთან, დროშია მცირებს, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პადლობა მინდა გადავუხადო საგზაო დეპარტამენტს აი ესეთი სწრაფა და ოპერატიულად მუშაობისთვის. წელს კახეთის მიმართულებით ასევე დაგეგმილია ახალი ჩქაროსნული მაგისტრალის მშენებლობის ფარგლებში თბილისი საგარეჯოს მონაკვეთის მშენებლობისთვის ტენდერის გამოცხადება. აღნიშნული მონაკვეთი მოძრაობის მაღალი ინტენსივობით გამოირჩევა, რის გამოც საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსდება. თბილისი საგარეჯოს მონაკვეთზე 4-ზოლიანი ასფალტ-ბეტონის 35.2 კილომეტრიანი გზის მშენებლობა იგეგმება. ალექსის მშენებლობა მნიშვნელოვნად გაუმჯობესებს საგზაო მოძრაობის უსაფრთხოებას, რაც მონაკვეთში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე ერთ-ერთი ძირითადი პრობლემაა. პროექტის განხორციელება ხელს შეუწყობს კახეთის რეგიონში სოფლის მეურნეობის და ტურიზმის განვითარებას და ასევე საქართველოს გამავალი სატრანზიტო კორიდორების კონკურენტუნარიანობას სხვა დერეფნებთან მიმართებაში.